სალამი ხალხო, რა უახართ? ეხა არის 3:30. ეხლა გამოვედი და ჩართეს 50-იანი ეგრევე. მუღამს ვეხვდები რატო ჩართეს, იმიტომ რომ არაფერი არ ხდება, რა ვიცი. ღამე 50-იანი ჩართული მე არ მახსოვს. რა ვნახოთ აბა. სანამ დაიწყებ ვიდეო გაგრძელდება, მადლობა მინდა რომ უთხრა აი ამ ადამიანს ეხა აქ ამონათ მაგის Instagram გვერდი შეგიძლიათ დააფოლოვოთ, მოტა კონტენტს ხოდავს და გაუხარდება. არ უთხოვიათ თვითონ არაფერი, უბრალოდ მე თვითონ მიჩნდება იმის შეგრძნება, რომ ადამიანს მადლობა გადაუხადო და მაგიტო ვლინკავ Instagram-ს აღწერაში YouTube-ის. ასევე შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, დალაიქოთ ვიდეო და დავიწყეთ. ორი მაგდა მავდია ეხა აქ ნაუზე და რამდენს მაძლევს? 9 ლარად მაძლევს ორ შეკვეთას. უნდა ავიღო, მაგრამ მოდი არის თავზე და წავიღო გურამიშული. და მაგაში მაძლევს 9 ლარ 50%-იან ტარიფს. ბაზარი არ არის. კიდე რაღაც მოვიდა. ეხა მომცა ერთი მაკდონალდსი რამდენად? ანუ ეხა კაი შორს მომეც ამასული რა 8 ლარად? აა ეს შეიძლება წავიღო, მაგრამ ეს ის შენობაა? წინაზე რო ვიყავი? არა, ეგ არ არის. რავი, ის წავიღოთ მგონია რა. 8 ლარად არ არის ცუდი. აუ, მე ღადავები რას აკეთებს ეს ბიჭო? ეხა მოვტრიალ სპარ წერტილი GPS-ი? მაგრამ არა, ამას არ წავიღებ. სპარი, აი წავიღოთ სპარი. რატო რთავთ ტარიფს? ანუ რატო შებით მაგას? ხო იტყობა რომ არ არის არაფერი ჩართული. აი ის არ მუშავე ვერ მიხვდება ეხა რა ხდება, მაგრამ ვინც მუშაობს, იცის რომ ეს 50% არ არის. 124. ეხა მაძლევს GPS წერეთელს. ანუ ის ხო არ ავიღე წინა რა 11 ლარიანი და ეხა მაძლევს იგივენაირად, ოღონდ ყოფს შეკვეთას, ანუ ჭკვიანი ვარო. იგივე გამოდის რა, არ ავიღებ ამას. საკმაოდ გრილა ეხა, სიცხე არ არის საერთოდ და მე მგონა ძალიან ცხელოდა. ეს კორპუსი არის ხო? ამ კორპუსს აქ უკრიდან შესასვლელი. ე. Entrance 1. ეს ორია. აჰა, მოვედით. გამარჯობა. რაღაც სამნიშნა კოდი იქნება და ეგ რომ მითხრათ. მადლობა ძალიან დიდი. სამნიშნა კოდი იქნება აპლიკაციაში. ხო. სპარზე არის მარტო რა და რაღაც ეგეთებზე. კარგად აბა. ხუთი ლარი მომცეს ტიპი. აუ ეს მეღადავება ბიჭო. აი ამ ღამეს ამ ყლეობა ტელეფონი სად გადავიღო სელფი? თან 50%-იან ტარიფს რომ ამას გირთავს, აი ამას გაფიცე. აი წავიდეთ ეხა რამე ნათელ ადგილას. აი აქ შუქი არის, აქ გადავიღებ რა. ურანაირად მაგ. ამხელა მოთხოვნაზე შეკვეთებს უნდა მაყრიდეს ეხა მე აქ. საკადზე ვარ ამოსული და ეხა მომცა პიცა. ავი რა არ. აქ უნდა ავიდე და აქ არის უკვე 5:90 დაწერა თუ არ ვცდები. 169. აი თასმა შევიკრათ 50% ტარიფზე 5 ლარზე მეტი ვერ წავიღე შეკვეთა ჯერ. მადლობა. ყაზბეგის ემ კვადრატი. პოლიცია ავი. საიდან დავინახე არ ეკლესი შენ? თან ორი. აგვის ურნასთან არ მინდა ეხა რომ მივაყენო. ამა ის აქ ავალ ეხა. всё, აი ესე რა. ბიჭო, აი ამ პიცას ვერ ამოღამებ რა. აი მე რო შევუკვეთო, ესეთი პიცა მინდა ალბათ ერთი ხუთი ცალი რომ მეყავს რა. მე მგონი აქ მაქვს მიტანილი შეკვეთა. ეხა მეტყვის რომ დატოვე კარებთან. Hello, hello. What? Open the door right now. კი, აქ მოტანილი მაქვს. მეცხრეს 41. 41 იყო აქ, მაშინ ბევრი ვიარე რა. ეხლა მარცხნივ იქნებ. კი ბრატ. აი შემდეგი შეკვეთა არ ჩანს ჯერ. დანკინ ვაჟას მაძლევს 4 ლარად ძმაო. 50%-იან ტარიფზე მაძლევს 4 ლარად. ეს რო დავტოვე ბოლო შეკვეთა ვიყავი ემ კვადრატთან ყაზბეგზე. ყაზბეგიდან მოვედი ვაჟას ბოლოში ვარ თითქმის და ეხლა მომცა შეკვეთა რა. და ეგეც 4 ლარიანი. მე ეხა სიგარეტს ვიყიდი აქ. აი დებილი ვდგავარ 50%-იან ტარიფზე და მაღალ მოთხოვნაზე. როდიდან მოიფიქრეს ესეთი რაღაცა რომ ხალხი დააბეითონ არ ვიცი. აუ რა ალუბალი ჩემ. აი ეს იყოს. ო ეს იყოს. მაკდონალდს საბურთალოს მაძლევს, რომელიც იქნება 8 წუთში. 11 ლარი? აა, ამას წავიღებ მე. მაკჩიქენის მაკმენიუ, ეს კაი ხანი არ იქნება. ბარამ ბამ ბამ ბარო ბარამბო. აქ რაღაცამ გაჟონა სერიოზულად. აუ რა ხდება ბიჭო? ბოდიში ორი წამი. აი ამას. აუ და ესეც რა. 793. 793. მადლობა. აუ შენ. ჩემი კაი, ბოდიში. მიახლოებით ვიცი ეხლა სადაც მიმაქვს ეს შეკვეთა რა. მაგრამ არაფერი ინფორმაცია არ ვიცი მაგ ტიპზე ეხლა. აა, всё, გამოჩნდა. Next to ფრაგოლას კაფეო. აი ეხლა წითელი არ აინთავს. აია, ორი ნაბიჯი. Entrance after ორი ნაბიჯი. ანუ ის არის? After ორი ნაბიჯი ეს არის. 1 2 3 4. ეგ არის. სად ხარ ლიფტი? ზევით გაიღო. 5 floor. Enjoy. იო, აქ მტკივა და რატომ მტკივა ვერ ვიგებ. რო ვიშლები, მერე მტკივა, რატო მოხრილი რო ვზივარ მაგით. რავი, ესე პარასკევს არაფერი შემოდიოდეს, ცოტა სტრანნია. ავერსი მომცა დადიანზე. მიმაქვს სად? ზევით, ანუ. არ მაჩვენებს ეხა რა. რას შორს მიმაქვს ბიჭო, კაი რა 6 ლარად. პარდი ღომი მომცა მასივში. ავიღე 5 და რაღაც დაწე, ანუ ეს ამას არ უნდა იყო ეხა ესეთი შეკვეთა, მაგრამ ეხა ტარიფი გამორთულია. ამას დაწერ და ისედაც 50%-იანს დარწმუნებული. ეს პარია? ეს არის? თქვენ უნდა გითხრათ ნომერი? 128. მადლობა. ლოკაციაზე მივალ და მერე გავარკვევ რა, რა და როგორ. მე მინდა რომ აქ შევუხვიო, მერე მარჯვნივ შევიდე, იქიდან მოტრიალ და გამოვიდე აქ. მარცხნივ და მე მგონი მარჯვენა კორპუსია. მარჯვენა აქ დასმული. აი, ქვევით ჩავიდეთ მაშინ. გამარჯობა, თქვენი არის? კოდი რა აქვს ამას? ხო, შო. არა. აი ეხა გაწვიმდა რა და ვფიქრობ გავრისკო თუ არა ამ შეკვეთის აღება. მიმაქვს დიღმის მასივში და მეორე სავარაუდოდ ემ კვადრატი 13 ლარად ორივე და აი მოდი გავრისკოთ რა და თუ ეხა ავალ ერისთავზე მაკდონალდსთან დაველოდები და თუ მაგრად აწყო გავაუფებ ამ შეკვეთას, იმიტომ რომ აზრი არა აქვს რა, ტყუილად უნდა დავსველდე და მაგას მირჩენია სახლში მივიდე, ცოტა ხანი დაველოდო ამ წვიმას და მერე თავიდან გამოვიდე. 4 საათზე ეწერა 30%-იანი წვიმა. ეს რამდენ ხანში იქნება? ამას ეხლა ალბათ გავაუფებ, იმას იწყებს. აი ხანია ძალიან აქვს კი მე ძმაო. აუ ორი წუთი შეიძლება? ეს ნომერი დღეს იქნება? დას ვერ გაგატანთ და უნდა ჩაეხსნათ და ჩვენ უნდა გავაუფებთ ეგ შეკვეთა რაღაცა ვერ გადააფარეთ ზუსტად. საპორტს მიწერეთ? როგორ? საპორტს მიწერეთ? ნუ მენეჯერმა ასე მითხრა და რავი, ალბათ მიწერილი არის და იციან რა. ამ შეკვეთას ანუ ერთი ჩამხსნეს და მეორე დამრჩა. აუ გეხვეწები მალე გამოდით რა. სამი ხუთიანია. მეორე რაღაცაა. აქ ხო არ მიგაქვს შეკვეთა? არა, ძმაო. არა. აი ამას წავიღებ. სამს მაძლევს ეს ხო არა ბიჭო. ეხა სამ შეკვეთას მაძლევს ხუთ ლარად. ეხა ორ ცალს სამ ლარად, რაღაცნაირად. მიღადავებ, აი ვაუფებთ და მივდივართ რა, თუ გამიშვა ამ აპლიკაციამ. მიდია ნორმალური იყოს რამე რა. ოთხი ლარია. აი წავიღოთ რა. მაგარ მინუსში ვარ მაინც უკვე დროის პონტში. აუ უნდა შევინახო, ეს ძალიან არ მინდა რომ GoPro შევინახო რა. აი ჩავდო ცოტა ხანი რა, თორე მართლა რამე რომ მოუვიდეს არ მინდა. რაღაც ღრუბლებია დაყოფილი და ადგილებში მაგრა ურტყავს, ზოგ ადგილში საერთოდ არ წვიმს. აუ, ცუგო. გამარჯობა, აქ თქვენ ხართ? გამარჯობა. უი, ბოდიში, ვერ დაგინახე. მადლობა. აი მე მაკდონალდებს დავადებ ამას? ეგრე ვქნა? გეხვეწები კოლა, აი ხარ გადაიქცეს, თორე გამოვყლებდებით, ძმაო. აქ მესმის უკვე წვიმის ხმა და ვხედავ. მოდი უცებ შევიდე იმ კვადრატში რა. მეცხრე, აი ეხლა დავფიქრდე მეცხრე იქნება მარცხნივ, ხო? იმიტომ რომ ირითმება. მარცხნივ, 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 მეცხრე, საღოლ, მოვედი. პირველად გავარტყი ამ კვადრატში კორპუსი ეგრევე. მოდი მე აქ შევაყენებ, რომ წვიმა არ დაეწვეთოს. მეღადავებით? Hello, what is the entrance code? You enter the building or you need the... I can, yeah, I can't. 0099 it's not working. You should have. No, I send you the code on. Okay. აქ ეს არის? Hello, enjoy. ეხა აზია რა ვარ ძმაო, რას მიხდიან ამ შეკვეთებში? ერთი ის ვიცი რომ ღომი და ხარჩო იყო 4 და რაღაც რა. აი ეს სად მიმაქვს ეხა? მესამე. წავედით მესამესთან. You know it's not the same. აჰა, მოვედი. აპრილია. Adventure-ზე გადაწყობილი? პირველად ხედავ ეს რაღაც. BMW-ზე. BMW RS. ო რა თესლია ყო. ბლოკ 3 ხო წერია? 4 call. აა ელევეითორ კოდი სხვა არის. მაინც არ დაიხურა ორი წამი. ალო. არა, რაღაცა ბევრს მაძლევს, სამ ცალს მაძლევს. ბიჭ, ჩადი რა შენ. აა ეს არ ჩადის. აუ, კოდიც არ მახსოვს. 11 ლარად სამ შეკვეთას არ წავიღებ ძმაო მე. ერთი წამი არ მინდა არაფრის აღება. ამ სამ ცალს რატომ მაძლევს ბიჭო? ვერ ჩავდივარ ქვევით. გავაძრე კოდი. რა ერთი ცალია, ერთი ცალი იქნება ოთხ ლარად? სამ ლარად. მოთხოვნა სად არის ასული, აი გეხვეწები შეხედე. ანუ ამაზე ზევით ვერ ავა ვერსად. აი GPS-ი წერეთელი მომცა 6 ლარად და ვტოვებ ქუთაისის ქუჩაზე და ალბათ ეგ იქნება ბოლო შეკვეთა და მოვრჩები რა. მივალ სახლში გამოვალ კიდე. მადლობა. აი, წავედით ქუთაისის ქუჩაზე. ხო, არ ვიცი გითხარით თუ არა ძალიან მაგარი ის დავვითრიე power bank 20 000-იანი Redmi-ს, აი ეს ძალიან მაგარი power bank-ია. ჩქარა ტენისი და ბევრჯერ ტენისი. აი ბოლო აი ეს კორპუსი არის მონიშნული. ამ კორპუსს აქვს უკანიდან შესასვლელი, ანუ აქედან მგონი არა აქვს. Entrance 1. რაღაცა აქ არ ჩანს არაფერი ეგეთი. გამარჯობა, ხო არ იცი რომელი არის პირველი სადარბაზო? ეს ხუთია ვიცი. 10 რომელი? აა 10 ის არის. აი მადლობა. გამარჯობა, ალექსანდრ, right? არა, სამი ცადი შაურმის წამაღები ვარ, ანუ მართლა ვარ. ეგ არ არის პრობლემა, მაგრამ რამდენს დაწერ და 12 ლარად მაძლევს სამ ცალს. ეს კილომეტრაჟი არ არის სწორი. ეს სწორი არ არის. აბა ეხლა რა ხდება? შაურმა ბეიკერი და შაურმა XL რამდენად? 12-იო ბიჭო. ანუ ამათსატოვება ძალიან მარტივი არის რეალურად, მაგრამ უტეხავს მაგრად. პირველი ვიღებ რა შაურმა ბეიკერი კაქტუსი. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. მადლობა. ეს ნომერი მინდა. და კიდე ერთი არის ორი წამი. აი ეს არის კიდე. აუ, ისა ეს დაადასტურეთ რა, რომ დავადასტურო მეც. არა, ანუ აღებული მაქვს, მაგრამ ნაუზეა რა აპლიკაციაში და მე ვერ ვადასტურებ. დაადასტურე. ხო და ანუ ნახე, ნაუზე არის რა. ხო და რედიზე რო გადაიყვანო და დავადასტურო, არ დასტურდება. ხო, აი ისა. აა, всё. აი სამ ლარად ამას არ წავიღებ შანსი რა. ჩაიხურე რა. ეგ არ მიმაქვს არა, აბა უქმე. პირველი ვაფშე ვის ტოვე ეგ ეს არ ვიცი. აი გავჩერდები ხე საპორტს მივწერ რა, და ესე აზრია რა. 223 773 790 აა, so start now watch. მონიშნე. აი შაურმა ბეიქერი კაქტუსი არის პირველი მისატანიო და პირდაპირ არის მე მიმაქვს. რა აზრი ქონდა? მე ვაფშე მეგონა რომ მარცხნივ უნდა ავსულიყავი, ეხლა პირველი დამეტოვებინა შაურმა და ესენი მატოვებინებენ აქ შეკვეთას პირველ. გამარჯობა, აი სილქანტის ოფისთან ვარ ეხლა მოსული. დიახ, ახლავე ჩამოვა. გემრიელთ. აი ეს დავტოვეთ. ამასაც პირდაპირ ვტოვებთ. აი. ო, დავით აღმაშენებელზე მოზაიკის სახელობის შენობის უკან მდებარეობს. ანუ ამას და მოუვარო მე გვერდი თუ რა გავაკეთო? და წავიდე ეხლა. უკან ავტოსადგომი აქვთ, ხოთ იქ მობრძანდეთ. რავი, აქედან ჩამოვა? მოზაიკის უკანა, ხო, აი მივხვდი ხო. ანუ აქ კიდე ზევით უნდა ავიდე. Hello, Hideki, right? ის არის? Enjoy. რას აკეთებს ბიჭო? Collect, აი collect და კიდე იგივეს მიწერს. ანუ ეხლა რაც მიდევს, მაგას ვერ ვიღებ. საპორტი ისევ. აი შეკვეთა ეხლა აჩვენებდა სისტემაში, რომ მე არ მქონა აღებული. ეხლა მიდევს ეგ შეკვეთა ჯიბეში, ჩანთაში. და საპორტს მივწერა და ჩამიხურა ეგ შეკვეთა ეხლა. ანუ დამიდასტურა რა ჩემ მაგივრად, მაგან დაადასტურა რომ ავიღე. აი ესე აი ესე რო არ გაეჭედა ამ აპლიკაციას ეხლა საკაიფოდ ვიქნებოდი. არა ძალიან ბევრი დრო ჭამა რა. აა სადა ხარ, სადა ხარ? აა ხუთი უწერია და ხუთი ნომერი წერია, ანუ უკან? აგერ. ეს 9 არის? როგორ? წინ არის, ანუ ხუთი ნომერი, ხუთი, კი ბატონო. ეს როგორ იღება? თქვენი არის გამარჯობა? ეს გაბრაზებული იყო აშკარად. მეგონა რომ სპეციალურად დავაგვიანეთ ყო. თუ ეშველება ვალტის აპლიკაციას ოდესმე, შეკვეთები მალე მოვა შედარებით. ეხლა შეკვეთა შემომდის და ვერც ვადასტურებ და ვერც ვა იმას შვები რა. Not start the task. აი თავიდან გამოვალ ისე სახლში მივალ. სანამ გაწვინდა დავაწერინებ. PSP წერეთელი მომცა ეხლა 4 ლარად. ანუ არ მაჩვენებდა იმას რა. ფასს არ მაჩვენებდა აპლიკაცია შეკვეთის და ეგ რო არა მიყო გავყავდი ოფლაინში და ანუ ვიღებდი მეგონა ცოტა მეც დაწერდა, მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის. ძალიან მტკივა, აი კერდთან რა, ზედა მხარე მტკივა მძლები მაგრად. ღამე რო ვიყავი ხ გასული და ვიმუშავე მეგონი ნერვი გამიცივდა, კუნთი არ ვიცი, მაგრამ მტკივა რა, რო ვსუნთქავ მაშინაც მტკივა და მე ბენზინიც უნდა ჩავასხა ეხ ორ ხაზზეა და მე ეგ რა ვატასაოთ. მე მინდა 74 84 უნდა იყოს ვოლტზე. რა ღირს ბიჭო 162 ლარი. ტანსაცხია. აუ რა დასვრილია მოპედი, აი რა არის ე? PSP ცოტა დააგვიანდა რა. რაო საქართველო მეოთხე სადარბაზო კუთხის კედის, აუ რა ცუდად წერია ბიჭო. კაი, აი ეს კორპუსია მარჯვნივ ეხ. შლაგბაუმი და ვერ შევალ ბიჭო. აი მე ტროტუარზე უნდა ავიდე რა. ამო აბა ესე ვქნათ. ბორბალი არ ჩამივარდეს ბაზრ შვილები. გამოვეტიეთ. აი აბა ვიპოვოთ ეხა სადარბაზო. საიდანაა აქ ამ კორპუსს სადარბაზო? აუ იქიდან მქონია. რა ეს კედიაა და. თევდორე მღვდელი რო უწერია. მეოთხე სადარბაზო, ეს არ წერია რომელია. 48 ის კორპუსია. აი მაინც ხო უნდა გავიდე აქედან, მოდი ეხა გავალ. პროსტო როგორ გავიდე ბიჭო. მთავარია ბორბალი არ გასკდეს ეხა აქ. 48 ნომერი ეს არის. აქ უნდა ვიპოვო მეოთხე, ეს არის მეოთხე, კაი. ოთხლარიან და სამლარიან შეკვეთებს ახასიათებს ესეთი რაღაცეები. დიდხანს ძებნები. რა ხდება? გამარჯობათ, აი მე-6-ზე ვარ ამოსული. ეს წამი ხარ? არ აქვს. მედიუმი მოიხოდა. ეს მედიუმი ის თემა არის ღამე რომ მაღალი მოთხოვნა იყო ჩართული. არაფერი არ შემოდიოდა. ბიჭო, აი აი ამით ვერ ვივლი, ძალიან დასრილია. შენ გავრეცხოთ მერე ბენზინი. აბა აქ არის თავისუფალი ადგილები? უფ, იგოს. აჰა, შენ თამარა. რა გატრუხდა? არა, ის მალე გაშლება. ან კაი მზეა რა. აი, ცოტა ხანი დავალდოთ და ჩამოვრეცხოთ. ეს არის წყალი, ხო? ავაბზრიალოთ ბორბალი. ესე დავაყენებ. ნუ წავედით ეხლა ბენზინი ჩავასხო და შევბერავ რა. კი. მოდი 10 არ ეს იყოს რა. მიდი ჩამოყარე. ცოტა მეტი უნდა ჩამესხა კიდე, მაგრამ ნიჩივო. მოიდი, ნაღა მეც დამრჩა. ხო, ეხა მოცა ინექსი და რაღაც ფირინი ვაჟა ფშაველა, ხო. ეხა უნდა ჩავიდე ისევ თამარაშვილზე მე. ავიღო ინექსი. თუ აქეთ მხარეს არ იყო, მეორე მხარეს არის ხოლმე რა, მეორე ფილიალი აქვს მოპირდაპირე მხარეს და მანდ უნდა გადავიდე. 10 ლარად მაძლევს ორივეს რა. ცუდია. მაღალი მოთხოვნა, ძალიან მაღალი მოთხოვნაა და არაფერი არ შემოდის. ცოტა ხალხს გვაბოლებენ რა. რომ მეტი ადამიანი გამოვიდეს სამუშაოდ. სხვა მე მანდ ვერ ვხედავ მიზეზს რატო უნდა მოვატყუო კურიერები რომ მაღალი მოთხოვნა. მაღალი მოთხოვნა ვინც მუშაობს იცის მაღალი მოთხოვნა რა არის, ადგილზე არ გაჩერებს. ეს მაღალი მოთხოვნა არ არის. ბოდიში აქეთ გადმოვალ და აქედან შევუხვევ. ცოტა უკან წამოვწევ. ავტობუსი დამინახავს იმედი. ეს არის 206. გამარჯობა, 206 ნომერი მინდა. ჩემი ჩეკვეთის ნომერი. როგორ? ჩეკვეთის ნომერი მაჩვენე. აი. ეგ საერთოდ ხო. იქით ფილიალშიც არის ორი ამანათი და იქითაც უნდა გადახვიდეთ დაიღოთ. ეს არის ერთი კიდე ორი არის იქით? ამხელა? წესით არა. აუ ეს შენ არ ამიღია, რატო დავაქოლექთე? აი ეს უნდა გავყო რა უეჭველი. მე არ ჩამეტევა აქ. ვიწეროთ საპორტს. აუ, კაროჩე რა. გამარჯობა. ინექსის. აუ რატო ურევს ეს კლავიატურა და გაყოფილი არის შეკვეთაო და გავაგრძელო, მე მიჩვენებს რომ ეხლა უნდა ავიღო მეორე, კაი, ვსო, წავედი. უნდა ავიდე დელისზე მე. აი გავთან ჩავალ და მოვტრიალდებ. აა, ვიპოვე. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. ეს რას აკეთებს ბიჭო? მერვე ნომერი, კი ბატონო. ე ბიჭო, ამოდი რა, სად ხარ? გამარჯობათ, აი მეხუთეზე ვარ ამოსული. აი ეხლა ვერ გემრიელთ. აი ეხლა ვტოვებ პოლიტიკოვსკაიაზე. ეს სად ვარ ეხლა? ნულზე ვიყავი ეტყობა. აქ დაჯემული რატოა? ხო გავრეცხე. ავედით ბიოპარკში და ბლოკი ბ იყო როგორც მახსოვს. აა მაშინ მქონდა 50 კუბიანი და ისე მეშინოდა აქ ამოსვლის და ჩასვლის. ამოვდიოდი ალბათ ხუთითაცაა რა, ორით. ფეხის ნაბიჯებით ამოვდიოდი აქ. სავასე. მოვედით 650 R. ჰონდები იშვიათია მე მგონი საქართველოში. ყველას ან კავაზაკი ყავს ან იამაჰა. აი ეს მაგარი ლიფტია. იმენა აი ეს არ დავფრინავდი, აუ რა კაიფი იქნება ხო რა ღარ დავალ. რა მაგარია ბიჭო. Iron Man. გამარჯობა, თათიაზე იყო შეკვეთა. კი, 081 არის კოდი. და მეორე ნახევარს სხვა კურიერი მოიტანს რო იცოდეთ. 081-ია ხო? 081. კარგად. აუ ძალიან მკაიფობ ამ ლიფტით. ეხა აგარაკზე მიშვებს. აგარაკზე. მაძლევს ორ შეკვეთას GPS-ის და კიევურ მუცუბიძეს. 10-დან 07-დად, 10 ლარად რა. ანუ 5-5 ლარად მიშვებს ზევით, ანუ რა პონტია, ვერ ხვდები მართლა რა. ამაზე რო ყოფილიყო ჩართული 50%-იანი ღამე რო იყო ჩართული. დაწერდა ალბათ 8 ლარს. აი GPS-ი აქ არის, დაველოდები და ავიღებ. GPS-ი იქია. ჩრდილოში დავაყენოთ. And I'm going now, რა მხილა GPS-ია, ბიჭო. გამარჯობა, 680 რამდენ ხანში იქნება? მადლობა. ვერ ვიაზრებ რამდენი ხანი ვუნდები აი ამ პატარა შეკვეთების აღებას. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. არ დააკაკუნოთ კარებზე, რომ დამიტოვოთ შეკვეთა კართანო. მაპი, რას აკეთებ მაპი? ეს ავტობუსი არ გამიტანო ორი წამი. ბიჭო, ეს Porsche აქ აყენია, რაც თავი მახსოვს და მგონი ვაფშე არ მოძრაობს. ძალიან ლამაზი მანქანა კი არის. ანუ მოპედი უნდა გავრეცხო ხოლმე, აი ქალაქს რო ვნახავ რა ხდება მერე რა, ყველაფერს რომ მოვივლი. X1 9. არა ეს აპარტმენტია 13 და ბილდინგი რომელია? ოკეი. დავტოვე კამერას ამოწმებ და გამორთული ყოფილა. აი მეორე იმას რო დავითრევ ელემენტს მერე ესე აღარ ვიქნები რა. ეხა ძალიან ვუფრთხილდები მაგიტომაც ანუ რეზოლუციაც დაბალ ხარისხში ვიღებ შედარებით რა. 60 FPS-შიც არ ვიღებ და რა ხდება ჩემი კაცო? აი ეს ზურუბელი არის 2 საათზე რომ უნდა იწიმოს. აქ მარცხნივ გვინდა. არა, აქ ნამყოფი ვარ, ოღონდ ამის იქით აღარ წავსულვარ. რატომღაც სულ აი ამ ადგილიდან იძახებენ რა, ვოლტს, აი ამ ადგილიდან. აქ ირავდება. გამარჯობა, თქვენი არის ვოლტი ხო? არა. მეყიდა რა ეს სიგარეტი რა. კაი ხედია რა და ახი ჩემი. დავიხუროთ ვიზორი თორე გვიფრინდებიან. ცოტა მოზრდილი ქინქლები უკვე. თან თბილისიდან არ არის შორს რა. თბილისი თბილისშია იდეაში. ერთი ეხა ისტეხავს რომ აქედან მე არაფერს აღარ მომცემს. აქაც პოლიცია დგას რა არის ბიჭო. აა იქ კეტავენ ვაფშე? ეხა მაღაზიაში ვიყავი და სიგარეტი მქონია ჯიბეში თურმე. ბუმი ვიყიდებ რას. აი სადმე ეხა უცებ მოვიხოდები და გავაგრძელებ. ეხა ვარ 92 ლარზე. სადაა ეს სიგარეტის ბაჩოკი ბიჭო? აა პოლიცია მაგარი ვახ, მოусრიალდი პარკზე. პოლიცია მაგარი მობილიზებულია აქ. 8 ლარიანი ორი ცალი და ხურდა არ ჭირდება. წავედით ეხლა უნდა ავიღო პატრამი თუ ვაჟა-ფშაველა. სად არის ეს? მაქსი ბურგერამდე აი ჩავიდეთ ქვევით. აიმე. რა ობიექტია ეს ვაფშე? ექსტრა მით. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. და კოლა ამაში? რავი, ესე იყოს რა. წავედით ეხა ზევით. მაქსი ბურგერში. მე ვედით. 806. 806 ნომერი მინდა. მადლობა. 18 ლარის არის ეს. ანუ 18 ლარი უნდა მომცეს ეხა მე. სერიოზ ნუცუბიძე. 17, აბა სად არის 17? იური გაგარინის 5 ნომერიო წერია და აუ იქით ხარ ეს არის. Hello, your building is next to Spar? მეგობარო, ქართულად ლაპარაკობ, ხო? აა სპარის წინ არის თქვენი კორპუსი? იმიტომ რომ მეორე მხარეს გაქვთ მონიშნული ლოკაცია და მანდ მოვედი მეორე მხარეს. არა, სპარის არის კარია და გამომწერ. მადლობა. აი აგერ დავაყენებ, არავის ხელს არ შევუშლი. აი ის არ დაიკეტო რა. კარგად. აი ეს ავიღეთ. აუჩ. გეხვეწები ხუთიანმა იმუშაოს რა. ამჩანთა საღოლს რამდენ რამეს უძლებს. ვიტალი დარასელიას 14 მინდა. გურამი. ჩემი დედა მოვტყას. ო ძალიან გამეძინა მაგას. ალბათ ეს კორპუსია მარცხენა. 14-ის 45-ია. აი ამას გამოსვლა რომ მოუნდეს. მაინც მოდი აქ დავაყენებ რა. აი ის ერთი წამით რა არ დაიკეტო რა. გამარჯობათ, აი მე ოთხეზეა მოვედი თუ სწორ კორპუსში ვარ მოსული. წამით ჩემადამ გამოიძახა და დამოვეკო. არაფერს. რამდენი ეს 10 ლარზე მეც წევს უღიჭველი. შეკვეთას მაძლევს ორ ცალს ერთად. მაგ დროს არის ხოლმე ერთ შეკვეთაზე შედარებით მეც უნდა იხდიდეს და არ იხდის მეც იგივეს იხდის. ანუ ხუთ ლარად კაცს მიყვა იქ იმ კვადრატში აქედან. ეგრე გამოდის რა. 8 და 20-ად მომცა, ეხა წაიღე დიდუბეში ემ კვადრატთანო. ეს შედარებით ადეკვატურია. აი წავედით ავიღოთ რა მალე სანამ გაწვინდა. ოპა. აა როგორ იღებ? ეს ნომერი მინდა. მადლობა. აქ სურქებს ვარტყამ და მე ეხლა ვფიქრობ სანაპიროდან გავიდე თუ ვახუშტის ხიდიდან, მაგრამ ვახუშტის ხიდიდან ძალიან ის იქნება. აქამდე სანამ მივალ რა. ალბათ სანაპიროც წავალ ხო რა. ნაკლები ტვინის იმის გარეშე მივალ. შაბათ დღეს სანაპიროზე არ არის ხოლმე რა რაღაცა. აი რა იზი არის ძალიან ოდნავ უნდა მეტი სიჩქარე და იქნება სასწაული მოპედი. ვიზუალი აქვს ჩემთვის ამ მოპედს 10-დან 10. 125-იანებში ვიზუალურად რა. იდი ძმა ხო ხედავ რომ აქედან მოვდივართ მოპედები და ოდნავ ადგილი დამიტოვე რომ გავიდე რა. ოხ. მადლობა. ნუ შაბათი ეძახე ძმაო და ძვრა არ არის ქალაქში. წვიმას იწყებს ეხლა. თვითონ ბილდინგი რომელი არის? Building 1, პირველი ეს იქნება. პირველი ბლოკია თქვენი M კვადრატის? კი, პირველი ბლოკია, პირველი სადარბაზო, ოღონდ პარკინგიდან შემოდით რა. კი, პარკინგიდან შემოვედი, ანუ ლიბრესთან რო არის, ხო, მაგაზე გულისხმობთ? ლიბრეს გვერდით როა, ხო? ხო. აი კოდი რა არის კარებზე რა ვკრივ? ხო და აი მაგიტო გეუბნებით, ეხლა საპარკინგე ლიფტით რო ჩამოხვალთ, იქვე არის ლიფტი და იმ ლიფტით ამოდით მესამეზე. აა, ოკეი, კაი. მესამე, მეცხრე ალბათ იქით? არა. ეხლა მაძლევს როგორ შეკვეთას და ალბათ 8 ლარად. 9.90. აღარ მინდა მოღრში მე. ეხლა წვიმას აპირებს და ნაღდად არ მინდა არაფრის აღება. დღე მაინც და მაინც კაი არ იყო, მაგრამ 100 ლარი დავწერე რა.